გამარჯობათ, შემოგამოწერებო და არხის სტუმრებო. ეს გახლავთ ვიდეო თქვენთვის დაბნელებების დერეფანზე. მოგეხსენებათ, ზოგიერთ თქვენთაგანს, ვისაც გაინტერესებთ ეზოთერული საკითხები, ასტროლოგია და ასე შემდეგ, გვიახლოვდება დაბნელებების დერეფანი, რასაც გახსნის მთვარის დაბნელება 7 სექტემბერს და დახურავს შესაბამისად მზის დაბნელება 21 სექტემბერს. რა, ასე ვთქვათ, მიდის ამ მოვლენის შედეგად თქვენი ცხოვრებიდან და რა სიახლე მოდის. რა მოძონდა, ასე ვთქვათ, შენს ცხოვრებაში და მოითხოვს ცვლილებას, რას უნდა დაუთმოთ გზა და როგორ განახლდება, ასე ვთქვათ, თქვენი ზოგადად მენტალიტეტი. ნახოთ თქვენი სიგნიფიკატორი კარტი პირველ რიგში. ესეთი სიგნიფიკატორი ამოგვიდათ. თქვენ ფლობთ უდიდეს ენერგიას, უდიდეს პოტენციალს, გაქვთ საოცარი ქარიზმა და მიზიდულობა. თქვენი სიტყვა გავლენას ახდენს ხალხზე. ასევე თქვენ ხართ თითქოს განხორციელებული მატერია. თქვენ მოგწონთ, ასე ვთქვათ, როდესაც თქვენით აღწევთ, თქვენი შრომით, თქვენი ჭკუით, თქვენი, ასე ვთქვათ, ნაბიჯებით მატერიალურ სიმდიდრეს. ეს იქნება დაუშვათ რაღაც ნივთები, ბრენდული ტანსაცმელი, სახლი, მანქანა, უძრავ-მოძრავი ქონება არ აქვს მნიშვნელობა. თქვენ მოგწონთ, როდესაც ამას თქვენ თავად იძენთ, თქვენ თავად ყიდულობთ და საერთოდ ფინანსების განკარგვა თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და თემა. ვინც ასეთები ხართ ძვირფასებო, განაგრძეთ ნახვა. ვინც არა და რა თქმა უნდა ასკროლეთ, ეს ვიდეო არ არის თქვენზე. მაშასე, ვინც დარჩით, ესეთი მაგიური ენერგეტიკის ხალხი, თქვენთვის რა მოძველდა, რაც მოითხოვს, ასე ვთქვათ, განახლებას თქვენს ცხოვრებაში და თქვენი ცხოვრებისთვის. მოძველებული პროგრამა თქვენს შემთხვევაში არის კონკურენცია სხვებთან, ასევე ეს არის ესეთი, ასე ვთქვათ, მდგომარეობა, როდესაც თქვენ საიდანაც წახვედით, იქნება ეს სამსახური, იქნება ეს სიყვარული, ნებისმიერი საკითხი, რაც თქვენ უკვე დატოვეთ და წახვედით და ნანობთ. ეს არის მოძველებული პროგრამა. ანუ არ უნდა ინანოთ ის სიცარიელი, ასე ვთქვათ, რაც თქვენმა წასვლა მოგიტანათ და გაჩნდა თქვენს გულში, ეს სიცარიელი აუცილებლად ამოივსება უკეთესი, ასე ვთქვათ, ენერგიით და ენერგეტიკით. ის ძველი, რაც თქვენ დატოვეთ, ან სადაც უკვე დატოვეთ, თქვენ არაფერს არ გაძლევდათ, ასე ვთქვათ, ენერგეტიკულად. პირიქით ჭამდა თქვენს ენერგიას, შეიძლება ითქვას. და უსარგებლო კონკურენციაში გრთავდათ. თქვენგან გადიოდა სარგებელი, შემოდიოდა, გადიოდა, არაფერი არ გრჩებოდათ, ასე ვთქვათ, ღირებული. ამიტომ ეს არის მოძველებული სტრუქტურა. თქვენ ამ მომენტში უნდა იყოთ ორიენტირებული კომუნიკაციებზე, ასევე თქვენ უნდა ეცნობოდეთ ინფორმაციას ყველაზე და ყველაფერზე. ამ მომენტში რაღაც სინანული ნოსტალგია და ასე შემდეგ თქვენთვის არ არის სარგებლის მომტანი და ეს უნდა, ასე ვთქვათ, მიატოვოთ ასეთი ფიქრები, თუ კი გაქვთ რა საკვირველია და თუ არ გაქვთ მსგავსი ფიქრები და თუ ისედაც სავსე ხართ და ისედაც თვლით, რომ თქვენ არაფერი გეშლებათ და თქვენ სწორად ფიქრობთ, ფიქრებზე აქ საუბარი და ასე ვთქვათ, მენტალურ აღქმაზე პროცესების. თუ ასე ფიქრობთ, თქვენ რომ არაფერს არ ნანობთ, არც ერთ თქვენ გადადგმულ ნაბიჯს, არც ერთ თქვენს მიერ გაღებულ ადამიანურ რესურსს, თუნდაც დაუშვათ რაიმე თქვენ ვინმეს რამე გაუკეთეთ ან აჩუქეთ, ან დაეხმარეთ და ამას არ ნანობთ, მაშინ შესანიშნავია თქვენ სწორ გზაზე დგახართ. და ვინც რაღაცას, ასე ვთქვათ,
წარსულში ვერ ელევით და ფიქრობთ, რომ აი ესე არ უნდა მომხდარიყო, სხვაგვარად უნდა მომხდარიყო, ეს უნდა დატოვოთ ძვირფასებო და ეს ასე ვთქვათ, მთვარის დაბნელება, ამაში გიწყობთ ხელს და დაგეხმარებათ, რომ გაიწმინდოთ. წმენდები თქვენთვის ძალიან კარგია და ასე ვთქვათ, მეტი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ მომავალში როგორ, ასე ვთქვათ, როგორ უფრო მეტად განვითარდეთ ან განავითაროთ თქვენი ბიზნესი, ვთქვათ, დაგროვებული გაქვთ რაღაც რაოდენობის თანხა, უფრო მეტი ფული როგორ მოატანინოთ აი ამ თქვენ თანხებს. ამ კუთხის ინფორმაციებია ეს, უფრო ინვესტიციები და ასე შემდეგ. კარგით, რა მოდის თქვენ ცხოვრებაში? რა მოდის ახალი თქვენს ცხოვრებაში? ესე იგი, თქვენ გამოდიხართ იმ, ასე ვთქვათ, მდგომარეობიდან, სადაც თითქოს თქვენ იყავით მსხვერპლი, სადაც იყავით მიჯაჭვული, თითქოს რაღაც მოჯადოებული რაღაც საკითხზე. ან შეიძლება ადამიანზე. ეს არის შიშები ძვირფასებო, რაც ამ მომენტში თქვენ გაქვთ, რაც საშუალებას არ გაძლევთ, რომ გადადგათ ნაბიჯი და წახვიდეთ წინ. მიუხედავად ამისა, თქვენ გეხმარებათ ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, აგამოძრავებთ, ნაბიჯს გადაგადგმევინებთ უახლოეს პერიოდში, აი უახლოეს პერიოდში ძალიან დიდი სისწრაფეა აქ თქვენ ჩაებმებით ახალ რაღაც საქმეებში, ეს შეიძლება ეხებოდეს სამსახურს ან ნებისმიერ რაიმე თემას, თუ უკვე მუშაობთ, შეიძლება მაშინ იყოს მეორე სამსახურიც კი. ეს არის მოქმედებები, რის შედეგადაც თქვენ აღწევთ თქვენს ოცნებას, შეიძლება ითქვას, თქვენს დასახულ მიზანს, რაც უკვე დიდი ხანია არის თქვენს გონებაში, ეს რაღაცა მიზანი, ეს რაღაცა ოცნება, რასაც თქვენ ოცნებობდით და გეგონათ, რომ შეუძლებელია ამოჯადოებული წრიდან გამოსვლა და ამოცნების ახდენა. სწორედ აი ასეთი სურვილი გისრულდებათ. ეს მოაქვს თქვენთვის ამ დაბნელებების კორიდორს. მშვენიერია ძვირფასებო და ძალიან მომწონს. გილოცავთ მთელი გულით და გისურვებთ, რომ 100%-ით ახდეს ეს პროგნოზი თქვენთვის. კიდევ რა მოდის ამ პერიოდში 7 სექტემბრიდან 21 სექტემბრამდე თქვენთვის სიახლე. თქვენ გამოფხიზლდებით ძვირფასებო და მთლიანად ჩამოანგრევთ იმ მოძველებულ სტრუქტურას, მოძველებულ მენტალიტეტს, ხელის შემშლელ ბარიერებს, ერთი ხელის მოსმით ესე გაანადგურებთ ძვირფასებო. ძალიან მიხარია, ესე კარგად დაეწყო არკანები. გამოფხიზლდებით, ასე ვთქვათ, ხანგრძლივი ძილიდან, იმ ბურუსიდან და ნისლიდან, რაშიც აქამდე თქვენ იმყოფებოდით. და თქვენ ამ ყველაფრის ხარჯზე აღწევთ გამარჯვებას, ეს არის გამარჯვების არკანი. შეხედეთ ძვირფასებო დადგმით ამ არკანის ენერგიებით, ეს არის 6-იანი კვერთხი. შესაძლებელია აქ უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ თქვენ დაუშვათ რაღაცა შეიძლება დანაზოგი გქონდათ კაპიტალი, მაგრამ გეშინოდათ დაუშვათ დახარჯვა და თქვათ ან ავტომობილის შეძენა, ან გამოცვლა და ჩანაცვლება ახალი უფრო ძვირიანი ავტომობილით. ზოგიერთთან ასეც იქნება და გადადგამთ ამ ნაბიჯს და შეიძენთ თქვენ საოცნებო ავტომობილს. ესეც შეიძლება ზოგიერთ თქვენგანთან, არა ყველასთან არასაკვირველია. ყველას თქვენი მიზნები გაქვთ, ავტომობილი არის ერთ-ერთი ვერსია, რასაც მე ვხედავ ამ კარტების მიხედვით და თქვენ შეიძენთ თქვენს საოცნებო, ასე ვთქვათ, ავტომობილს. ზოგისთვის შესაძლებელია იყოს იახტა და ნებისმიერი რამ, რაზე თქვენ ოცნებობთ თქვენი სურვილების და ოცნებების მიხედვით. ზოგისთვის უბრალოდ შესაძლებელია ეს არის სასურველი სამსახური ან ადამიანი, რომელთან ურთიერთობასაც თქვენ დიდი ხანია ოცნებობდით და ნაბიჯების გადადგმას. კარგით, ვნახოთ კიდევ. დიახ, თქვენ აუცილებლად აისრულებთ თქვენს სურვილს და იქნებით კმაყოფილი. შეხედეთ, აქ არის გამოსახული გოგონა, რომელიც მიღწეულით ძალიან კმაყოფილია, ბედნიერია და თავისუფლებას აძლევს, რომ აღნიშნოს
გესურვებთ ყოველივე საუკეთესოს, ბედნიერებას.